გამარჯობათ. დღეს მე გასწავლით OPS 2016-ის ჩარტას, როგორ უნდა ჩავრთოთ და რა ფუნქციები უნდა ვითამაშოთ. ახანი დალოდება მოგვიწევს. აი მივცემთ next. შემდეგ მივცემთ აი ამას, გადმოვალ yes. ჩვენ რო თამაში გვინდა ლიგაზე, აი მივცემთ აი ლიგა. No. Okay. შემდეგ ჩვენ რომელიც გვინდა რა გუნდიც გვინდა, შევიდეთ რაღაცად ლიგაზე. აქ შეგვიძლია რომ რამდენ წუთიანი გვინდა დავაწეროთ 5, აქ შეგვიძლია რომ რამდენი ადამიანს გსურთ თამაში, შეგიძლია 10, ძალიან ბევრ ადამიანს შეგიძლია რო ერთად ერთ კომპიუტერზე ითამაშოთ, 2-მა, 3-მა, 3 დავაწეროთ. შემდეგ ჩამოვალთ, მივცემთ OX. აი, როგორც გითხარით, 3 ადამიანს შეგვიძლია შევალთ. აკაც ჩამოვალთ 3-ზე. ავიჩიოთ ერთი ადამიანის ბარსა, მეორესი კი ავიჩიოთ აი ეს გუნდი. აი, მოიცათ ბოდიში. გამოვიდეთ უკან. მესამეზე ავირჩიოთ ნებისმიერი რაც ჩვენ გვინდა. მე ანგალთად ვარ, რეალის ფანი და ავირჩიო რეალს. არიან ჩვენ გვერდით ჩვენი მეგობრები და მოსწონთ აი ეს გუნდები და ჩვენ შევეჯიბრებით ერთმანეთს. აი ეს open შეგვიძლია რომ ჩავრთოთ, გავიყვანოთ პენლებზე, ვისაც სურს ons ან opens მიცენ და open გამორთვა როგორც იცით. შემდეგ შევალთ აი ასე. რო დავიწყოთ მალე თამაში, ჩვენ უნდა მივციეთ ეს CS. რო დავიწყოთ უფრო მალე თამაში, მივციეთ ბოს. შემდეგ აი ეს უნდა გქონდეს ყოველთვის დაჭერილი, რომ გაიქცეს ჩქარა. ჩვენ მეგობართან რომ გადავცეთ პასი, ახლო პასი უნდა მივციეთ X. შემდეგ კაცი რო გადავაცეთ მეორეზე, უნდა დავაწვეთ ქიოს. ჩვენ შემდეგ შეგვიძლია მივცეთ W-ს, რომ ჩვენი ფეხბურთელი გავიყვანოთ პირველ ადგილზე. ყოველთვის უნდა გქონდეს ეზე დაწოლილი და X-ზე, რომ ადამიანმა მიყვეს მეტოქეს. როგორც გითხარით, დეს დავაწვევით და პასის ჩაწოდება. 10 კი კაში დარტყმა. ნახვანდის დღევანდელ დღეისთვის აი ეს იყო.